Operatorii mușcău băsiți răspunsul pentru să informeze Samsung care este afalit tormete să poată da dezastrele dramatice. Mestiașii specializați în cea care ne bolit ochiul via gămit sopel iparși adrilobrui obsedă iparis rătune bolt tambaz gulban șaris momentar incidenti și am de dram de bălma poliția dramoidzaha. Poliția scuti pica pe dram de blisahtan teli gămit dram malubă și patrulii de obdamo sahloba tașine bis parte obse saubrops. Adrilobrui obisdan schade bit ertic veris în strasi particulau da pirsirda. Mosahloba sta adrilobrui obhali sopleba șaris da peris pira bis mizezat mosahlobis opozițiuri trans oba sahal deba. Tu ești incident, iar muhta ragușin, dar da, trebuie să dai cuvântul, da, hlub, iar ticul este atât de restin, muhta, trual poliție, le-am zis, da, mă sahroi bașoris, da, pilis, pileba, da, este grizel de bătrânit. Mestia și un moment în urmă, și obișnuit să obrum de bitmanam de tibari sa hoși muhtari autovari și de da dașoi buli, hoti pacientim, cheta și geo hospitalist clinic a șirceva. Dar în acea nebitpili si savat, mă opoi și radai oane clinic a și motau sa buli pacienta, bisam drumare obasașu alo simțimisea. Matam ravlo biti mot ehilo bebi da daje jilo bebi areniș nebatis dașoi buli biti romlop sa stavis rambarton dat mira buli tpili și arien radai oanili. Șateli dan tpili si stel momaval miru autobusi gușin sa hamus hram și samoci metri simagli din radai varda. Autosarza ușam tchova bari sa hoși sopul hahmat tan mohta. Miru autobusi tepsmati adamianim ope boda matran otri adrilo brivit hormeti de tpili si dan excursia zei o ceasul. Dașoi buli bi arien tpili si ormuț da mesa mestolis metormete lazis ustam tauro buli bi damati sami pedagogi. Otrădrist asule pe Irlen, da, trăs da, hlobi sa ramos șuedișat, i knevodar, vrșet ma, kokunam, da, mi reca, da, mtrova da, hmareba, i mi doru, ca da, vardi to, hramši. O să strapos tanke, o da, rekel, ma ram, mogh sa ne bate sa, cum de vare obine camum dinare, to da, tuli, o ikro, drogot, mi usule, o să strapos. Randomime dazarele bus 9 saavat mqoposhim qurnalben rogoria mati janrtaobis mdromareoba akhla pirda peretarshi 9-dan tamta janadze esaubrobs tamta mogesalmabit Parisahoși mamhtari autovarii ședega dazarele boli, hutip pacientis jantalobism gomareba, damak ma opilabelia, rotsheda urgurt metchreachtan saubrisas, geohospital slisek klinikas mtawarma ekima zaza metrevelma ganetshada, matagenishnebat mravlobiti motekhilobebi da dazhejiloba, tumsa misi ganetshadebit es dazianebebi sitotskhlisvis sashishi araris. Gomareba, tipi dama popilebuli qualasi, dres dilas gadavimoret analizebi, pasukhebs davelodebt ekhla chota khane savraudot khuti dres gavtret binadze rekomendatsiebit. Ara mtsime jirlobebi, seriozuli dazianebebi ara, et patsientan ari ejvin ragas magis motekhiloba da imosa shentkom unda gavtret damadebit klevebi. Anu stațiunea și gasa cerebrului, e la amedat, este pacient de viară, e ambulatorul cu un alt lucru, au zis, e cum se mai zic, stațiunea și cu prana gata, e au zis. Mă urăbăl, e de ortul și vaccin în trumba, bari s-a fost temi sopal hahmat, tanguși în auto s-a zis, am trăit mohta, așa de lident, plisis în mama vali microautobus, e hram și gada vărde, samo cimetr, sima gliden, microautobus și o pe boda texmet, e adamiani, mati umete se pai, o ormuțta, plisis ormuțta, mesa mesa jaros colis, metormete clasis, urstam taure bule bide, mati pedagoge birom lebit, șatul și excursia zei o pe bodne, mati nați legat noi cu neștiu hospital, sis clinica și nați legat, plisis hoades cu clinica și. Titi Madloba, Perda Peretași, Tamta Džana, Zesa Obrovda, studenta Bismos, Ridva Național Urat, Aseti Sata Uri, Takvok Nepstatijas, Internet Ramuce, Matijas, Presi Statijas, Cerjerom, studenta Dasakme, Bis Programi, Summer Jobis, Parlepši, Potis, Poliklinika, Šišemu Saulubi, Sam Sakursada, Kompanija, Sokaši, Tutme Damde, Ahal Gazrda, Dasakme Bubi. Programis Mizani, Romosac, Ganat, Lebisa, Damecnere, Bisa, Ministro, Prezidentis, Inicijativit, Ahur Cirlebs, studenta Kvalifikacije, Amahleba, Experte Biti, Agnišnuli, Programis, Sarčeno, Mizne, Bispis, Ramokaneba, Zesa Obrovek, Vin Ahur Cirlebs, Programa Summer Job studenta nazivi zustat informire buli arariz. Isini arts helșor ulubaz da misaputul zanartis rvalda bule bepsic noben madram programit ma opili arienda martuol gunc madluba suhtien. Ertati studenti atxadepsom nacionaluri mozrauba mudmivac armatabul proiertebs ahorcielebs da martuol partijas mzravsi programist da finansebis den sajaro dac mauzodebs. Aksanish naverum kshiršam tkoopši studentebi samușauze ardadien tumca isini anazgaurubaz mainzireben. Și
Naționalul strategia este în asarșionut Cristian Democrat, ebicizier, bentum, samartoli partii izdan, transhobit, mat amorceul, tadasarșnul bazaheli armii ut debatami domisini, potențial amorceul, tvadze, patijebien. Upasus mač amat în asarșionut Cristian Democrat, ebicizier, aseh maurubat, ahetisa informații, centri, partii șehodrast, ahetismus, ahleobaste. Centri svabdur, zergamuk, nebustatie și ceriarum, Cristian Democrat, ulimot robis, lidere, bilgurgean și didebis, memorial, zec, ahetis, fadas, faraion, ebiden, maršrut, ebit, chamuk, anel, hardam, cerep, șefne. Șefuri șemder partia memorialze, șerbel halsi, tvadiv, kitrit, pomidrit, politah vinit, umazdin, zlat. Didebis memorialze, mari debi da ahlobit, atastratzei, odrașteli, șerbelebiti, atasemetni, irmen, halsi, nacili, suprastan, permi, viteramac, atiukma opile, baramu, zvesini, didebis memorialis muzeum și șautrenda, irtala debulih vino, polida mari, lidazides partis, ertertma, liderma, levan, webhodzem, rahati sa informațiu, centran, tvadarum, halsma, supra, sakutari, publik, rașala. Tres cahets, sticky uri ubedure baru de subholut. Tres cahets uteus, ceni cahets în taurobis, sagașulis național uri modraobis, gulgriloba, da absolut uri upasuhis în gebloba. Riti samza de tamas. Riti samza de tamas. Romeli supristis. Riti patile bian. Spartis festivalia, odată ce am auzit. Hai să ne gândim la Spartia. Ești cum am zis? Hai, Cristian, te văd pe mine. Cristian, te văd pe mine. Ești cum am zis? Dar îți dau ucidul Cristian din Ucraina. Prezidenti Budabarshi Mihail Saakashvili Gushin Ghamis 4 saatze Budabars pirat datsvastan ertad stumbrobda akhlomdebare perimetrze samokhalakro tansatsmelshi chatsmuli pirebits iqnen danlagebuli romlebits jurnalistebs gadaghebis sashualebas aratslevdnen. Heli gatsien ka kameras heli gauch. Heli Budabarshi, ცეკვავს და ერთობა და ეს არის დანაშაული და ეს არის, აუ ვიცი, სამარცხვინო რაღაცა, ბაბიში, რა შეიძლება? Რატო არ შეიძლება? Პრეზიდენტი რო ეხა ღამის 4 საათზე შანგრილაში თუ რა ქვია იმას, იქ ცეკვავს ეგ შეიძლება? Მე რა უნდა იყოს შეთანხმებული ჩემო კარგი? Რა უნდა იყოს გადაღება? ეს სამსახურია. Vizina Ivanishvili, juristabi sakartvelos mtavrobas orqvirian vadas azleven finansori zaralis azanazgavroblat orqviris dasulis shemdeg juristabi saertashorisos sasamartlos mimartaven da am sakitxis danxelvas msoplio banktan arsebuli saertashoriso daobis danxelvis tsentri daiqebs amastan dakavshirobit archel qbelashvili da maya panjitidze am tsotebshi brifings martaven akhol detalebit pirdaper etershi tamar iluridze isaubrebs tamar moresalmabit gismet
სოფო ბიძინა ივანიშვილ საქმის წარმოებაში ეხმარება საერთაშორისო კომპანიას კადერი. სწორედ კადერის წარმომადგენლები და ბიძინა ივანიშვილის იურისტები აპირებენ, რომ დავა გადაიტანოს საერთაშორისო ჭრილში, თუმცა მანამდე გუშინ მათ უკვე გადაუგზავნეს ინფორმაცია და დოკუმენტაცია პრეზიდენტსა და საქართველოს მთავრობას იმის შესახებ, რომ ისინი მოითხოვენ ზარალის ცნობას, ფინანსური ზარალის ცნობას, რომელიც ბოლო თვეებში ბიძინა ივანიშვილს მიადგა და ასევე ისინი დაუყოვნებლივ ითხოვენ დაიწყოს ზარალის დათვლა. იმ შემთხვევაში თუ ორი კვირის განმავლობაში რეაგირების გარეშე მთავრობა დატოვებს მათ განცხადებას, ამის შემდეგ იურისტები აპირებენ, რომ იმართონ მსოფლიო ბანკთან არსებულ საერთაშორისო დავების განხილვის ცენტრს. სწორედ ამ საერთაშორისო იურიდიულმა ფირმამ ითავა ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლობა და დაცვა მისი დარღვეული საინვესტიციო უფლებების აღსადგენად, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ შელახა. ბიძინა ივანიშვილის უფლებების დასაცავად შერჩეული იქნა ისეთი ავტორიტეტული საერთაშორისო სასამართლო ინსტიტუტი, როგორიც არის მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრი. რაოდენ პარადოქსულიც არ უნდა იყოს, პირს, რომლის ანგარიშიც დაყადაღდა, არ ეძლევა უფლება იყოს საჩივრის ავტორი ამასთან დაკავშირებით. ეს უკანასკნელი, ერთ-ერთი უკანასკნელი ცვლილებათაგანია, რომელიც პარლამენტის მიერ მიღებული იქნა საპროცესო კოდექსში, რომელიც უკრძალავს უფლებაშელახულ პირს თავისი უფლების დაცვას. გასაკვირველია, ეს ცალკე თემა არის კანონის უკანონობა, მაგრამ რეალობა ის არის, რომ ყადაღა იყო და რჩება მის ანგარიშზე, ხოლო სამართლებრივი შესაძლებლობა ამის მოხსნისა ამ ეტაპზე ჩვენის მხრიდან არ არსებობს. ბიძინა ივანიშვილის იურისტებს არ აქვთ ზუსტი ინფორმაცია ზარალის შესახებ, თუმცა ისინი ვარაუდობენ, რომ ეს თანხა აღწევს რამდენიმე ასეულ მილიონ დოლარს. შესაბამისად ისინი აპირებენ, რომ ამ თანხის გამო მიმართონ საერთაშორისო სასამართლოს. შეგახსენებთ, რომ ამის შესახებ უკვე აქვთ ინფორმაცია საქართველოს მთავრობის წევრებს, ის მათ ორკვირიანი ვადა აქვთ რეაგირებისთვის. დოკუმენტაციის ტექსტი კი, რომელიც მიიღეს პრეზიდენტმა და იუსტიციის სამინისტრომ, ქართულმა ოცნებამ ეს დოკუმენტაციის ტექსტი საკუთარ ფეისბუქის საკუთარ გვერდზეც გაავრცელა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამარ ელორიძე საუბრობდა. ეთერში ახალი 12-ზე ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე ცეცხლის ახალი კერა დაჩნდა. ხანძრის ლოკალიზებას მთელი ღამის განმავლობაში ვერტმფრენებით ცდილობდნენ. კახეთის სამაშველო სამსახურებთან ერთად ოპერაციაში მონაწილეობას იღებენ თბილისიდან ჩასული სამაშველო სამსახურის თანამშრომლები. ხანძრის შედეგად 1000 ჰექტარზე მეტი ფართობი დაიწვა, მათ შორის საძოვრები, მწყემსების დროებითი საცხოვრებელი და ფერმა. რა ვითარებაა ახლა ნარძალში, სადაც ტიფის გამო ჟურნალისტები არ დაიშვებიან? ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ვთავთ მადონა ბატიაშვილს. მადონა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ხანძრის ახალი კერა გუშინ 15 საათისთვის დაჩნდა. საღამოს ხანძარი კიდევ უფრო გაძლიერდა, რის გამოც დაცულ ტერიტორიაზე კვლავ დაბრუნდნენ სამაშველო სამსახურის ბრიგადები და ვერტმფრენები. ხანძარი საღამოს 8 საათზე კიდევ უფრო გაძლიერდა. ჩვენ გვიან ღამემდე ვიმყოფებოდით პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე და ვხედავდით მთებიდან, როგორ ამოდიოდა კვამლის საკმაოდ დიდი ნაკადი. ამ წუთებში ვაშლოვანის პარკში სამაშველო სამსახურები ხანძრის საფსობას კვლავაც ცდილობენ. დედოფლისწყაროს სამაშველო სამსახურის მორგე ოპერატორმა შოთა ქადაგიძემ განაცხადა, რომ სამაშველო ბრიგადები ამ წუთებში იმყოფებიან პარკის ტერიტორიაზე. ქადაგიძემ მეცხრე სატელეფონო საუბარში აღნიშნა, რომ ახალი კერა რა ფასობზეა გავრცელებული ზუსტ ინფორმაციას სამაშველო სამსახური ამ დროისთვის არ ფლობს. რეალურად რა ხდება პარკის ტერიტორიაზე ჩვენთვის უცნობია. ჩვენ გვაქვს მხოლოდ ის ინფორმაცია, რაც მინისტრმა გაავრცელა მისი თქმით უნიკალურ ნარგავებს, რომელიც პარკის ტერიტორიაზეა და ასევე ცხოველებს, რომლებიც პარკის ტერიტორიაზე ბინადრობენ, საფრთხე არ ემუქრება. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მადონა ბატიაშვილი საუბრობდა. ვაშლოვანის ნარძალს ჩვენ მომდევნო გამოშვებებში საუბრუნდებით. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა შოთა ხაბარელმა ფონიჭალის მოსახლეობას წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. პარალელურად შეხვედრის ადგილზე უცნობი პირები გამოჩნდნენ, რომლებიც შეხვედრის ჩაშლა შეეცადნენ. მათ ხაბარელს მანქანაში ჩაჯდომა და იქ საუბარი მოსთხოვეს. ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა ხაბარელი არ გაუშვეს, რადგან მათი თქმით ეს პირები ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, პრობაციონერები და პოლიციის თანამშრომლები იყვნენ. ხაბარელის თქმით ქართული ოცნება კვლავ სისტემატურად გაარძელებს მოსახლეობასთან შეხვედრას, ნაციონალურ მოძრაობას კი მოუწოდებს თავი შეიკრავოს მსგავსი ქმედებები. Stand.
ხარს ატყუილებს ყველაფერს თავის სპორტსმენებს ფული არ გადაურიცხა იმიტომ რომ არიან ძალიან ბევრი სპორტსმენები რომლებიც არიან უკმაყოფილო და აქ მოდის და ხალხი ადარებს იმას რომ ვითომ ხალხი აკრავს გუშინ მე ტელევიზიას და ინფორმაციას ვიგებ ჩვენ ვაგზელებთ შეხვედრებს ჩვენ მივალთ ყველა ადამიანთან ყველა ოჯახში ყველა უბანში მივალთ შეხვდებით ადამიანებს და ჩვენ ასეთი პროვოკაცია ვერ შეგვაჩერებს ერთი ნაბიჯი უკან არ იქნება ჩვენ წავალთ მარტო წინ იმიტომ რომ ჩვენმა ხალხმა ამოისუნთქა დაუდგენელი პირები რომ მოვედით დაგხვდნენ აქ და რომ ვეკითხებოდით თუ რაში იყო საქმე კუთხეში მიიწევდნენ და ვერაფერი ვერ გავიგეთ საერთოდ მოხდა ერთი ორჯერ გაყვანა ამ კაცის ცალკე საუბარი უნდოდათ ამ კაცთან ნუ სრულად თვითონაც ვერ იყვნენ ჩამოყალიბებული თუ რა უნდოდათ საერთოდ ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა დავით ფაცაციამ საარჩევნო საზრდოობა თელასთან ბრიფინგი გამართა. ახალგაზრდები ქართული კომპანიების რუსეთის სახელმწიფო ზე გასხვისებას, თელასის დირექტორა ზურაბ არსოშვილის დანიშნვას და კვალიფიციური თანამშრომლების სამსახურიდან დათხოვნას აპროტესტებენ. დავით ფაცაციას განცხადებით არსოშვილმა გამოცდილი თანამშრომლები დაითხოვა და მათ ადგილზე მისი ახლობლები დანიშნა. ის რაც ხდება დღეს თელასში არის ყველაზე ნათელი მაგალითი იმისა თუ როგორ თანამშრომლობს ხელისუფლება რუსეთის ხელისუფლებასთან. თელასში დღეს დირექტორად ზის ზურაბ არსოშვილი ადამიანი რომელიც იყო შიდა ქართლის გუბერნატორი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წამყვანი სახე, დღეს არის თელასის დირექტორი. მას მოყავს თავის თქვა სამსახურში ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები, მაღალჩინოსნები, თავის დაახლოებული მეგობრები. ჩვენ მოვითხოვთ რომ დაუყოვნებლივ შეწყდეს მსგავსი მოქმედებები თელასის თანამშრომლების მიმართ, დაუყოვნებლივ შეწყდეს ყოფილი თანამშრომლების და გამოცდილი კადრების განთავისუფლება და აი ამ გამოუცდელი, ეთქვა, პუნქტმაგარი კოორდინატორების დანიშნა თელასის აი ამ სტრუქტურაში. კანადის ქალაქ ტორონტოში მცხოვრებმა ქართველებმა საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანების დაუქმების მოთხოვნით საპროტესტო აქცია გამართეს. ქართველი ემიგრანტები მიიჩნევენ, რომ საკონსულო აღრიცხვაზე დადგომის წესის გამტაცრება უცხოეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის საშუალებას არაძლევს. შეიძლება ანალოგიური მოთხოვნით აქცია ამერიკაში, იტალიასა და გერმანიაში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმაც გამართეს. Partia თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის ხამზღანელს ჯარების გადაუხდელობის გამო საბანკო ანგარიშები დაუყადაღეს. გიორგი მოსიაშვილი დაყადაღების ფართ სახელმწიფოს მხრიდან უსამართლობა დაფასებს. პოლიტიკური პარტია გადაწყვეტილების დასაჩვენებას სტრასბურგის სასამართლოში გერმავს 8 ივლისს თბილისის საქალაქო სასამართლომ პოლიტიკურ პარტიებში 17 მოქალაქის უკანონო შემოწირულობების განხორციელება სამართალ დარღვევას ნორის გამოც გიორგი მოსიაშვილს 134125 ლარის ჯარიმის გადახდა დაერისრა. 125070 ლარი დამაჯარიმა ამ უსამართლო სასამართლომ. ამის შემდეგ ეს ყველაფერი გადაეცა აღმასრულებელს და აღმასრულებელმა კიდევ მოუმატა პროცენტი და საბოლოო ჯამში გამოვიდა 134000 ლარი. აქედან გამომდინარე აღმასრულებლებმა ყველა ჩემი საბანკო ანგარიშები VTB ბანკში, TBC ბანკში, ბანკ ქართულში დააყადაღეს ჩემი ანგარიშები. წინასაარჩევნო ტყიბულში ადგილობრივებთან შესახვედრად რაიონის დეპუტატი პავლე კუბლაშვილი ჩავიდა. მოსახლეობა ამბობს, რომ 4 წლის განმავლობაში დეპუტატი პირველად ნახეს. შეფერდები და მომატყობ, ასე მიმართა ტყიბულის მკვიდრმა ანგელინა კოტელაძემ ნაციონალური მოძრაობის წევრს პავლე კუბლაშვილს, როგორც ადგილობრივები ამბობენ, წინა წლებში მოსმენილი ყველა წინასაარჩევნო დაპირება ტყუილი აღმოჩნდა. შეფერდები და მომატყობ, დელიცა და ბიაყვანის არეკოს და ჯობია გამჩულდე. რამა გვაქვს გასაკეთებელი და ბევრ რამეს კიდე თქვენთან ერთად გავაკეთებ აუცილებლად. ყველაზე მეტად მე ვიყავი მეოცე მერ ქვენი შეხვედრისა. და ძალიან ჩქარა ჩქარა. მეოცე მე არა უშავს, ჩემი შეხვედრა რო გინდოდა ეგ კარგი. ქვენი შეხვედრა მინდოდა და ძალიან კარგად. აა ვია ტყიბული. აა შაურზია შეერთებული ჩვენი მიდები. ხანდი გრაფიკი ახან რატო უნდა იყოს? 5 საათზე გეითიშება. მეტყვი ახლა მაგას. ო მოა 3 საათზე 4. დღეს ამ საკითხებთან დაკავშირებით პრობლემები არის ნაკლები. მე ვიქნები სავარაუდოდ კანდიდატი ნაციონალური მოძრაობიდან ტრიბუნის კონცხად. საჩხერის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე სოფელს ხვიტორში მოსახლეობასთან წავეს შეხვედრა ჰქონდა. ცერცვაძე ადგილობრივებს ხელისუფლების გეგმებსა და დაპირებებზე ესაუბრებდა, თუმცა ხვიტორელებმა ამ დაპირებების მიმართ უნდობლობა გამოთქვეს და გამგებელთან შეხვედრაზე ღიად გამოხატეს ბიძინა ივანიშვილის მიმართ მხარდამჭერა. ამასთან მათ ასევე მოითხოვეს ხელისუფლებამ ივანიშვილს ხალხის დახმარებაში ხელი არ შეუშალოს. ცერცვაძემ კი ხვიტორელებთან წავე საუბრის მიუხედავად განაცხადა, რომ ზრავ შეხვედრებს საჩხერის რაიონის ყველა სოფელში გააგრძელებს და ყველა მწვავე თემას მოისმენს.
იძინა საწალავი. იძინა არის საჩხერისთვის გაიგაცა. მე საქმეაკეთებს მაგას ვერ საქმეაკეთებს ახარს. მადლობა შეულევით, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. ამ ძის კეთებაში ვინ დაკიშნის მაგას დააგემარო. იძინა შეუშიტხეს უკეთეს. რაო, არ აბერერა ხარს ხელფას უნდა დღეს. ეს ხა დებილები კი არ არის. ეს ნაწნარია. მე დაწერებული რა ხას ვერა. ხი თუ ახალვასი არა მეღია თელი ბარო. არა, რა ჩემი ბარობით. კანონმა შეზღუდა ზო პოლიტიკა შემოვიდა. კანონმა შეზღუდა მაგრამ დამას არა. დაეხმაროს მე ვინ უშვის კაცო. თავრობა ვინ უშვი. მე ქთამათა. დაძავდება ეს არჩევნები და გაამძევა. დაძავდება ეს არჩევნები და მე ვარ ის კაცი და დაინახები მიწაზე. ეს არ ვერ მოვა. გაცილებით მეტი იმედები ქონდა წლების განმავლობაში მათ ხელისუფლების, მაგრამ იმასაც იხედებიან რა გაკეთა ქვეყანაში, რა პრობლემების მოგვარებას იყო ხელისუფლება გადართული. მომდენო 4 წლის განმავლობაში ჩვენ ყველა ღონეს ვიხმართოთ, ქართული სოფლები ფეხზე დავაყენოთ. ჩვენი გაჭირვა გამოთვლით და უცხოეთ მეტში თორე გამოფილი ახლა ბაგის წვილები და მის აღარის არ ერთს ხალხს კაცი დავთავრდა მაგათი ხალხს ეკიდებოდა გაჭირებული სიარ მაგათი საქმე. ასაც ველოდი ის იყო ნამდვილად რომ ის წინ დაგვიფერდებოდნენ და ამის მოლოდში ყოველთვის ვარ ისე გვიფერდებიან. ეს ნამდვილად ასია, მაგრამ შესრულებაზე რა მოგახსენოთ. ეთერში ახალი 12-ე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტ საბანკო ანგარიშები დაუყადაღდა. ინსტიტუტის ინტერესებს სასამართლოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დაიცავს. ახლა ჩვენ შეკითხობს პირდაპირ ეთერში უპასუხებს ინსტიტუტის საბჭოს მდივანი თეონა აკუბარდია. თეონა, მოგესალმებით. რა გახდა ინსტიტუტის ანგარიშების დაყადაღების მიზეზი? რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ? კი ბატონო, მოგახსენებთ. 25 ივლისს როგორც შევიტყვეთ, პროგრეს ბანკში ინსტიტუტის ანგარიშებს დაედო ყადაღა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით. ამის მიუხედავად საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტს მას შემდგომ არ მიუღია არც ზეპირი, არც წერილობითი ფორმით არანაირი გადაწყვეტილება განჩინება თუ ამის შემდეგ, რაც დაადგენდა ამ ყადაღის მიზეზებს. ჩვენ მეორე დღესვე მიმართეთ საქალაქო სასამართლოს სამივე კოლეგიას, მთავარ პროკურატურას და შემოსავლების სამსახურით სამსახურს იმისთვის, რომ დაგვედგინა რეალურად რატო მოხდა ყადაღის დადება ინსტიტუტის ანგარიშებზე და ქონდა თუ არა კანონით გათვალისწინებული უფლების საშუალება, რომ გაგვესაჩივრებინა აღნიშნული გადაწყვეტილება. გუშინ 31 ივლისს საქართველოს საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის კანცელარიის ხელმძღვანელისგან, ბატონ მარგველაშვილისგან მივიღეთ პასუხი, სადაც მართლაც იკითხება, რომ ინსტიტუტი სისხლის სამართლის საქმეში არ არის არც ბრალდებული და შესაბამისად არც მხარე და რომ ინსტიტუტს არ აქვს უფლება მიიღოს ინფორმაცია თუ რატომ დაედო მის ანგარიშებს ყადაღა და ამას ერთად გაასაჩივროს აღნიშნული გადაწყვეტილება სასამართლოში. მე ვფიქრობ, რომ ასეთი შინაარსის წერილი ნამდვილად არ არის ნოვაცია საქალაქო სასამართლოს მხრიდან, თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება, რომ ინსტიტუტი ამ გადაწყვეტილებით ვეღარ ახერხებს საქმიანობის გაგრძელებას. ჩვენ ყავდა შტატიანი ოზორი თანამშრომელი, ასევე შეუსრულებელი ვალდებულები გაგოჩნდა საკონტრაქტო პირობებით ჩვენთან თანამშრომლობაში არსებულ ექსპერტებთან და მეცნიერებთან. არ აქვს ინსტიტუტს იმის საშუალება, რომ თუნდაც გადაეხადოს ოფისის ქირა და აღნიშნული გადაწყვეტილება იწვევს არასამთავრობო ორგანიზაციის საქმიანობის გაჩერებას, რაც ფიქრობ, რომ არის საკმაოდ უსამართლო და მიუხედავად ამ ზემოაღნიშნული პასუხისა, რომელიც საქალაქო სასამართლოს მხრიდან მივიღეთ, ჩვენ ვაპირებთ, რომ სამართლებრივი გზით დავითვათ ინსტიტუტის ინტერესები. ამისათვის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში გამოთქვეს სურვილი, რომ დახმარება გაუწიონ ინსტიტუტს და გამოგვიყვეს ადვოკატი, რითაც ჩვენ მათ მადლობას ვუხდით და იმედი გვაქვს, მიუხედავად იმ გარემოებებისა, რაც არის შექმნილი არამარტო ჩვენ ინსტიტუტთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად საქართველოში, რომ რაიმე ფორმით, სამართლებრივი ფორმით ჩვენ მივახწევთ იმას, რომ მოიხსნა წადაღა ინსტიტუტის ანგარიშებს და რეალურად ინსტიტუტმა განახორციელოს თავისი საქმიანობა, რომელსაც ხათვის მადლობაში ისასრულებდა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თეონა აკუბარდია საუბრობდა. ერთ-ერთი გავლენიანი სააგენტო Associated Press-ის საქართველოში არსებულ ვითარებაზე მასალას ამზადებს ჟურნალისტი მარია დანილოვა განსაკუთრებულად ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესებით და ეკონომიკური მდგომარეობით დაინტერესდა. დანილოვა ბათუმში სასტუმრო ერაპალაში ინფოცხრის ზესტაფონის ბიუროს ხელმძღვანელ ეკატერინე დუბლაძეს შეხვდა. საათნახევრიანი ინტერვიუს ძირითადი ნაწილი მედია ჯგუფის მიერ ეკატერინე დუბლაძესთვის სამუშაო პროცესში ხელი შეშლის ფაქტებზე საუბარს დაეთმო.
განვრცობთ გამოშვებას პარტია თავისუფალი საქართველოს შემოქმედების მიმართულების ხელმძღვანელმა ჯანდაცვის პროგრამის პრეზენტაცია გამართა. პროგრამის მიხედვით ქვეყანაში იქნება სამი სახის მომსახურება, პირველი უფასო სამედიცინო მომსახურება, რომლის მიხედვითაც უფასოდ მოემსახურებიან იმ პაციენტებს, რომლებიც ასრულებენ ექიმის ყველა მითითებას. მეორე სახის მომსახურება იქნება სახელმწიფო დასღვევა, რომლითაც ისარგებლებენ ის პაციენტები, რომლებიც ვერ მოხვდებიან უფასო მომსახურებაში და მესამე სახელმწიფო ფასიანი მომსახურება ამ კატეგორიაში მოხვდებიან ის პაციენტები, რომლებიც არ მოისურვებენ ისარგებლონ უფასო და სადასხოვო მედიცინით. სახელმწიფოს მთავარი ფუნქცია არის, ისევე როგორც პრეზიდენტის, პარლამენტის, მთავრობის, მოემსახუროს ხალხს და შეუქმნას ის პირობები, რომ ადამიანს, როდესაც დასჭირდება სამედიცინო სამსახური, მივიდეს თავისუფლად და ჩაიტაროს მაღალკვალიფიციური სამედიცინო დახმარება. ის ადამიანები, რომლებიც დაინტერესებული იქნებიან თავიანთი ჯანმრთელობით, რომლებიც არ დაარღვევენ რეჟიმს, შეასრულებენ ექიმის ყველა მითითებას, სახელმწიფო მათ მოემსახურებათ უბასოდ და აღმოუჩენთ კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას. 2011 წლის 17 ოქტომბერს რუსთაველის რამზერზე მოკლული ზორობ ტარყალაშვილის მკვლელობაში ეჭვმიტანილი ირაკლი არგლაძის ადვოკატებმა დავით კოტეტიშვილმა და მალხაზ ჯანდირაშვილმა საქართველოს სასამართლოში განცხადება შეიტანეს. ადვოკატები ტელეკომპანია იმედის ეთერში 30 ივლისს დასულ სიუჟეტს აპროტესტებენ. დავით კოტეტიშვილის თქმით, სასამართლომ არ მიიღო არგლაძის უდანაშაულობის დამამტკიცებელი მასალები და ბრალდების მხარეს მიერ ცრუ მოწმეების წარმოდგენა ხდება. ამ ყველაფერში საინფორმაციო შეტევა დაერთო. ადვოკატების თქმით, გავრცელებული კადრები საქმის მასალებში არ არის და დიდი ალბათობით დაყალბებულია. სცენარი და ის ვერსია, რომელსაც საზოგადოებას თავაზობს ბრალდების ხარე, არის სრულ, რასაც ჩვენ დავადასტურებთ, რომ იქ არ ყოფილა მოვლენების იმგვარი განვითარება, როგორც წარმოდგენილი არის ჟურნალისტების ინტერპრეტაციის დროს. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა რელიგიის თავისუფლების საერთაშორისო ანგარიში გამოაქვეყნა. ანგარიში 2011 წელს მოიცავს და მსოფლიოს 199 ქვეყანას შორის საქართველოსაც გულისხმობს. როგორც ანგარიშის ავტორები მიუთითებენ, მიუხედავად მთელი რიგის საკანონმდებლო ცვლილებებისა, საქართველოში კვლავაც რჩება რელიგიურ უმცირესობათა უფლებებთან დაკავშირებული პრობლემები. ანგარიშის ავტორები ერთ-ერთ მთავარ პრობლემად რელიგიურ უმცირესობათა ქონებრივი ინტერესების საკითხს მიიჩნევენ. პრობლემად რჩება ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის პრივილეგირებული საკანონმდებლო და სადადასახადო სტატუსიც. პრეზიდენტმა გურიიდან წასვლისთანავე სარეზერვო ფონდიდან ოზურგეთის რაიონს კიდევ 9.5 მილიონი ლარი გამოუყო. ზების შეკეთება, მრავალბინიანი სახლების სახურავების რემონტი და ეზოების კეთილმოწყობა. პრეზიდენტის ფონდიდან გადარიცხული 9.5 მილიონი ამ მიმართულებით უნდა დაიხარჯოს. გარდა ამისა, გაიზარდა სოციალური კულტურული პროექტების დაფინანსებაც. საკრებულოს დეპუტატი ლელა ნაცვლაძე ბოლო ერთ თვეში ბიუჯეტში 4-ჯერ შესულ ცვლილებებს მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებს. მისი თქმით, მმართველი პარტია საბიუჯეტო სახსრებს არჩევნებში ხმების მოსაპოვებლად გამოიყენებს, რასაც კატეგორიულად უარყოფს საკრებულოს თავმჯდომარე. თითქმის მილიონი ლარი დაემატა ზურგეთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს. ეს არის თანხები, რომლებიც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ყულაბაში უნდა ფუთავდეს. ეს ის პროცესი არის, რომლის შესახებაც მოსახლეობამ არაერთხელ მოგმართა. გვაქვს კოლექტიური წერილები ნამსების და ბინების რეაბილიტაციის თაობაზე. ჩვენი მიმართულებაც ეგ არის, რომ ყოველი ცვლილება ბიუჯეტისა იყოს მიმართული ხალხის ასაკეთ. საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულებით ავტოსანტრანსპორტო საშუალებების მართვის მოწმობები იცვლება. სატრანსპორტო საშუალებათა მართვის მოწმობის ფორმის დამტკიცების შესახებ ბრძანებულებას პრეზიდენტმა 26 აპრილს მოაწერა ხელი. ამ ბრძანებულების პირველი, მეორე და მესამე პუნქტები ძალაში დღეიდან შევა. გარდა მონაცემებისა, რომელიც მართვის მოწმობებში აქამდე იყო გამოყენებული, იცვლება მართვის მოწმობის დიზაინიც. ეთერში ახალი 12:20-ში მიმდინარე მოვლენები. ვაშინგტონი არ დაუშვებს ირანის მიერ ბირთვული ბომბის შექმნას, თუმცა ამ ეტაპზე რაიმე სამხედრო გერმებზე საუბარი ნაადრევია. ამის შესახებ შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ ეგვიპტეში ისრაელში გამგზავრებამდე განაცხადა. დასავლეთი მიიჩნევს, რომ ირანი ბირთვული ბომბის შექმნის ტექნოლოგიებს ეძებს. ამასთან ისრაელმა არაერთხელ მიანიშნა, რომ ძალის გამოყენებას ირანის ატომური პროგრამის შესაჩერებლად არაპირებს. თეირანი ამტკიცებს, რომ ბირთვული სამუშაოები მშვიდობიანი მიზნისთვის ტარდება. შეერთებულმა შტატებმა განაცხადა, რომ არ მისცემს ირანს ბომბის შექმნის საშუალებას, თუმცა ისრაელს მეტი დრო მოსთხოვა სერიოზული ეკონომიკური სანქციების დასატარებლად. Акციები მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში კვლავ დაპატიმრებით დასრულდა. რუსეთის პრეზიდენტ საპროტესტო აქციით ხვდებიან ლონდონშიც. ვლადიმერ პუტინი ლონდონში ხვალ რამდენიმე საათი ჩავა და ოლიმპიურ სოფელს ეწვევა და გეგმილია შეხვედრა პრემიერ-მინისტრ კემერონთანაც.
Moskovshi triumfalur moedanze antisakhelisuflebo aktsia natsnobis tsenarit ganvitarda. Politsiam 25-amde aktivisti daapatimra. Dakavebulta shorisa drugaya Rossiyas ert-erti lideri Eduard Limonovits. Tapat imrebit dasrulda demonstratsia Sankt-Peterburgshi, orive khalakshi aktsiis organizatori mozdraoba strategia 31 iqo, romelits 2009 tsilidan qovelitvis 31 ritskhshi martav saprotesto aktsias. Aktivistebi simbolurat konstitutsiis 31 mukhlis dasatsavat gamodian, romelits shekrebisa da sitqvis gamokhatvis tavisuflebas itvalistinebs. Antiputinuri aktsia gaimarta Londonshi Rusetis saelchostan, Rusetis prezidenti olimpiadaze khvalchadis, 40-amde demonstranti რომელთა უმრავლესობა რუსები იყვნენ, პუტინის დიქტატორული რეჟიმის შექმნაში ადანაშაულებდნენ. ჩვენ პუტინის წინააღმდეგ გამოდივართ, რადგანაც ის არის არქიტექტორი და ლიდერი ამ სისტემისა, სადაც ხალხს აზრის გამოხატვისთვის ჯიან. იგი რუსეთის ავტორიტარული რეჟიმის მთავარი არქიტექტორია. ვლადიმერ პუტინი დიდ ბრიტანეთს ბოლოს 9 წლის წინ სტუმრობდა. ლონდონსა და მოსკოვს შორის ურთიერთობა 2006 წელს ალექსანდრე ლიტვინენკოს მოწამვლის შემდეგ დაიძაბა. საელჩოსთან აქციაზე ლიტვინენკოს ქვრივიც იმყოფებოდა. Ალოგიკურია ის, რომ აღმოსავლეთ ევროპის დიქტატორს, ბელორუსის პრეზიდენტს ლუკაშენკოს ლონდონში ჩამოსასვლელად ვიზაზე უარი უთხრეს, მაგრამ პუტინს ამის უფლება მისცეს. პუტინის დიქტატორია ის, რაც რუსეთში ხდება, დემოკრატიისგან შორსაა. ვლადიმერ პუტინი კი ამასობაში ტვერის ოლქში ახალგაზრდების საზაფხულო ბანაკს სტუმრობდა. სიტყვით გამოსვლისას მან ყურადღება ფერად რევოლუციებზე გაამახვილა. Ჩვენ რევოლუციების სერიის მომსწრენი გავხდით. ნარინჯისფერი რევოლუცია, ვარდების რევოლუცია ყირგიზეთში და სხვა რევოლუციები. არაფერი მაქვს საწინააღმდეგო იმ ხალხისა, ვინც სიმბოლოების გამოყენებას ცდილობს. მე ის ადამიანები მაღიზიანებენ, რომლებიც საზღვარგარეთ დანერგილი ამ ტექნოლოგიების გადმოღებას ცდილობენ. Putinმა ახალ კანონზეც ისაუბრა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის საზღვარგარეთის აგენტის სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. მისი თქმით, უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციები გარკვეულ პოლიტიკურ შედეგზე არიან ორიენტირებული. 17 დაიღუპა და ათობით ადამიანი დაიჭრა პოლიციასა და შეერაღებულებს შორის შეტაკების დროს იემენის შინაგან საქმეთა სამინისტროში. გვენ საღამოს ოპოზიციის ლიდერი სადი გალაჰმარი 100-მდე შეერაღებულ პირთან ერთად შენობაში შეიჭრა. თავდასხმელები ერთ-ერთი იემენური ტომის მებრძოლები არიან და ალ-ფაიდას წინააღმდეგ ბრძოლაში აქტიურად მონაწილეობდნენ. ამის სანაცვლოდ მათ პოლიციის რიგებში ჩარეცხვა მოითხოვეს და ამ მოთხოვნაზე უარი დახვდა დაპირისპირების მიზეზი. თავდასხმელებმა მძევლები აიყვანეს, თუმცა მოგვიანებით გაათავისუფლეს, შეტაკებისას მოსახლეობაც დაშავდა. ამ დროისთვის ситуацияс жари аконтролებს. Сэрнажде აქვე მეზობლად ცხოვრობ, სადაც შეტაკება მოხდა. დავინახე, როგორ გამორბოდა შენობიდან ხელმოტეხილი ადამიანი. ტაილანდის პოლიციამ კვლელობების ფულის გათეთრებისა და სხვა დანაშაულობებისთვის ძებნილი ბელგიელი მაფიოზი დაარტყა. 57 წლის მარკ სკუთერი პრესკონფერენციაზე ბორტილებდადებული მიიყვანეს. ტაილანდელებს სკუთერი ნომერ პირველ ძებნელად ყავდათ. გამოცხადებული პოლიცია მიდი ტაილანდის საკურორტო ქალაქ ფუკეტში აიყვანა მარკ სკუთერს და უყადაღეს ბანკის ანგარიშები და ახლა ბელგიაში მისი ექსტრადიციის პროცესი მიმდინარეობს. Скутери ჩართული იყო ისრაელში, ჰოლანდიაში, ირლანდიასა და ალბანეთში ნარკოტიკებით ვაჭრობასა და ფულის გათეთრებაში. მან საკუთარი მეუღლეს გამოასალმა სიცოცხლეს, თუმცა მაშინ მართლმსაჯულებას მექრთამე პოლიციელების დახმარებით გადაურჩა. 4 დღის უკან ახალი პასპორტის გასაკეთებლად ბანკოკში ჩამოვედი. ახლა აქ ვარ, სხვა რა უნდა გითხრათ, არაფრის თქმა არ მინდა. ტაივანის ტაიფუნის საულაო ახლოვდება. მეთევზეებმა მოახლოებული საშიშროების დრამონავები პორტში დააბინავეს, ხოლო ფერმერები მოსავლის აღებას ნაადრევად შეუდგნენ. ქვეყნის უმრავლეს რეგიონებში ძლიერი წვიმაა მოსალოდნელი. ამ დროისთვის ტაიფუნი, რომელმაც უკვე გადაუარა ფილიპინებს, ტაივანიდან 300 კილომეტრშია. ჩინეთში კი ქალმა სატვირთო მანქანის გადაბრუნებისას უსწრაფესი რეაქცია გამოავლინა და მეუღლისა და შვილის სიცოცხლე გადაარჩინა. 37 ტონა ბამბი დატვირთული სატვირთოს ავარიარ გზაზე დამონტაჟებულმა კამერამ დააფიქსირა. ქალმა მანქანის გადაბრუნებისთანავე ქმარს ხელი უბიძდა, თავადრი ბავშვის ხელში ატაცება მოასწრო. როგორც ირკვევა, ავარიის მიზეზი მანქანის ძარაზე არასწორად დადებული მძიმე ტვირთი იყო. Винда გავაფრთხილოთ სატვირთო მანქანების მძღოლები, რომ მეტი ყურადღება გამოიჩინონ ტვირთის მიმართ. მძღოლებმა მგზავრობამდე და მგზავრობის შემდეგ აუცილებლად უნდა გაიარონ ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების შემოწმება.
Ցիտելի ջրისა და ցիտելի ნახევარმთვარის ცნობი წყალდიდობა ჩრდილო კორეას შიმშილობითა მუქრობას ტიტია 88 ადამიანი იმსხვერპლა 62000 კი დააზარალა. ციტელი ჯურის 7 გვერდიანი მოხსენების მიხედვით ამ ეტაპზე ქვეყანაში სურსათის ნაკლებობა ყველაზე მწვავე პრობლემაა. ციტელი ჯარი მოსახლეობას პირველადი დახმარების საგნებს უგებს. წყალდიდობამ შიმშილის პირას მიიყვანა ქვეყანა, ხალხი საკვების ნაკლებობას განიცდის, ამასთან უსახლკარობას დაერთო, არ არის მედიკამენტებიც, ზები და ხიდები განადგურდა და ჯერ ზარალიც კი არ არის ბოლომდე დათვლილი. საავტომობილო კონცერნ ჰონდა შემოსავალი ივნისის მონაცემებით 1,700 მილიონი იენით გაიზარდა. იაპონიაში გასული წლის მიწისძვრისა და ცუნამის შემდეგ კომპანია კრიზისიდან თავს აღწევს. შარშანდელთან შედარებით შემოსავალი 10-ჯერ, ხოლო გაყიდვის წილი 42%-ით გაიზარდა. მომავალი წლისთვის კომპანია 470 მილიარდი იენის მოგებას ვარაუდობს. ტიტიამ და კრიზისმა ჰონდა იაპონურ ავტოკონცერნებს შორის ყველაზე მეტად დააზარალა. Და ბოლოს, ცნობილი პოპ ვარშლავი კეტი პერი რიო დე ჟანეიროში თავისი ფილმის კეტი პერი ჩემი ნაწილის პრემიერაზე ჩავიდა, მას ასობით ფანი კინოთეატრის წინ დაგებულ წითელ ხალიჩასთან დახვდა. ფილმი, რომლის პრეზენტაცია ივლისის დასაწყისში შედგა, მომღერლის რელიგიური აღზრდის, მისი პოპ ვარშლავად გადარჩევისა და ქორწინების ისტორიას მოგვითხრობს. კეტი პერის 11 მილიონი ალბომია გაყიდული და მომღერალს 8 გრემი აქვს მიღებული. Ak martvats arachveulebrivi garemoa, Rioc da San Paulots dasamakhsorobeli adgilia zalyan sasiamonoa, rotsa khalkhi shensakhel siqvarulit moixsenieps. Qvelaze rtuli show iqo, rats ki Odesme chamitarebia. Am dros visule siqo akhali ambebit etershi 3 saatze dabrumdebit dabrumdebit.